Evedre Kriste sahnersa şetrale ve sultan çöntat. Atas hra sokulda kitilis ozdar ve oktondars. Eronudan mantavi supreberma mozraovam kaimarjova sakartvelosh. Გაუქმებულ იქნა კომუნისტური რეჟიმი და შეიქმნა პირველი მრავალპარტიული პარლამენტი საბჭოთა კავშირის ისტორიაში. არჩევნების ორი ტურის შედეგად ცნობილი გახდა ახალი პარლამენტის 256 დეპუტატის ბინაობა. მათგან ყველაზე მეტი 155 ადგილი მოიპოვა ბლოკმა მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო. 64 საქართველოს კომპარტიამ, 12 საქართველოს სახალხო ფრონტმა, 4 ბლოკმა დემოკრატიული საქართველო, თითო-თითო ბლოკმა განთავისუფლება და ეკონომიკური აღორძინება და სრულიად საქართველოს რუსთაველის საზოგადოება. 9 ადგილი დამოუკიდებელმა დეპუტატებმა. მიწეულია მთავარი მიზანი საქართველოს შესწავლა მის თქმაც გადაგჭირდა კაც დათრგუნულია ბოლშევიკური ხელისუფლება. ეგ არის მთავარი და უპირველესი იყო. ეხლა გზა ხსნილი აქვს ალბათ ჩვენ სამშობლოს განთავისუფლებისათვის ძველას უკვე სახელმწიფოებრივ დონეზე. სამართლებრივი გზა, სწორედ ასეთი კონსტიტუციური რეფორმების მეშვეობით და რა ვიცი, მე ღრმა და ვარ დარწმუნებული, რომ არც ისე დიდი დრო დაჭირდება ამას. არც ისე დიდი დრო, თუ კი იქნება არა მარტო ამ უზენაეს საბჭოს ძალისხმევა, არამედ მთელი ერის ძალისხმევა და არა მარტო ჩვენი ერის, იმ ხალხების, რომლებიც საქართველოს, მთელი საქართველოს უნდა იყოს, ესე იმიტომ, ეს ბედნიერების მეც არაფერს მოუტანს ჩვენ ერს და მით უმეტეს მე როგორც ტრადიციონალისტი, მონარქისტი, კიდევ უფრო ჩქარობ თავისუფლების მიღწევას, რომ იმედი მაქვს იმ დროს დადგება უკვე საქართველოს ჭეშმარიტის სახელმწიფოებრიობის აღდგენის საკითხი, ანუ მონარქიის სახით, კონსტიტუციური მონარქიის სახით, პარლამენტური მონარქიის სახით, და ეგ იქნება უკვე ნამდვილი უზენაეს თავისუფლება ჩემი მმართველად. ეგ იქნება ნამდვილი საქართველო. კონგრესთან დამოკიდებულებაზე რას გვეთქვით? ვიცით რა, მე პირადად დამოკიდებულება ვერ ვიცი, არანაირი დამოკიდებულება. ეს ხალხი თავის საქმეს, ყველას თავის საქმე აქვს ალბათ. კონგრესს ალბათ თავის საქმე ექნება და მე დარწმუნებული ვარ, იქ პატრიოტი ხალხია. მათ უბრალოდ მიაჩნდათ, რომ აი ასეთი გამეთო გზის, ესეთი გზა არის საჭირო, სწორად ჩათვალეს ალბათ, რა ვიცი. ეს მათი საქმე, მე არ ჩამეთვლია სწორად და ამის გამო ჩვენი კავშირი არ წასულა კონგრესსაკენ, მაგრამ სამშობლო ისეთი რამ არის, რომ ჩვენ ალბათ მის სასიკეთოდ დამავნახავთ ყველაფერს, ღონისძიებას, რა ვიცი, ის ყველაფერს. მე არ ველი და იმ საშიშობას ვერ აქვს, ხშირად რა ეს ლაპარაკი დაპირისპირება სამოქალაქო ომი. ეგ არეკადრება ჩვენი ერის სიმხრა კულტურის ერია და მან გამოამჟღავნა ეს ამარჩევნებში, რომ ეგ საკითხი გარდადგება საერთოდ. მოხსნილია. მე მგონი მოხდება დიდი კონსოლიდაცია საერთოდ მთელი ეროვნული ძალების. თქვენ როგორც ბაგრატოვანთა გვარის შტაბმოვალი, წარმომადგენელი, როგორ აფასებთ დღევანდელ პოლიტიკურ სიტუაციას საქართველოში? Мы фигуром დღეს მოხდა ისტორიული მოვლენა, რომელიც მე მგონი რომ საერთოდ აი ბოლო 70 წელი კი არა, რა ვიცი, დროშის ვერ განუცხადავ, რომ მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ვერ შევადარებ არც ერთი პოლიტიკური მოვლენა. საქართველოს მოხდა ეს მგონი ისტორიაში შეიძლება მომავალში და დარჩება ქართველ ერს, იმიტომ რომ რა დიდი გამარჯობა ესეთი მშვიდობიან ზით, რომ მოიპოვეს ქართველმა ერმა, რომ მოიპოვეს. როგორ უყურებთ მომავალს, საქართველოს მომავალს? საქართველოს მომავალს როგორ უყურებ? საქართველოს ქართველ ხალხს უნდა მომზადება იმისთვის, რომ გეიყოს თავისი თავი, ნახოს თავისი თავი და მე მგონი რომ თვითონ მონახავს მე რა გზით და როგორ გავიდეს საერთაშორისო ასპირაზე, საერთო მსოფლიო დონეზე და განუხატავრა ქართველი ერის უდიდესი ნაწილის სურვი სრულად საქართველოს უზენაესი საბჭოს თავმჯდომარეს გვასახელეს ბატო ღიაზ კონსტანტინოპოლს. სიტყვა ეძლევა უზენაესი საბჭოს თავმჯდომარეს დეპუტატ ზვიად განსახურთელს.
არ ვიცი. რისი ვარ თუ არა მე ამ ნდობის, ყოველ შემთხვევაში მე მთელი ჩემი ძალებით, შეძლებით და უნარით ვეცდები გავამართლო თქვენი ნდობა და ქართველი ერის ნდობა. კიდევ ერთხელ მადლობას გიცხნით. პატივცემულო დეპუტატებო, პატივცემულო სტუმრებო, პატივცემულო საზოგადოებო, საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის, საქართველოს შეურიგებელი დემოკრატიული ოპოზიციის ძალისხმევით მიმდინარე წელს პირველად ჩატარდა მრავალპარტიული დემოკრატიული არასაბჭოური არჩევნები. იწყება უდაოდ ახალი ხანა იმედებით სავსე და ალბათ ყველაფერი ჩვენზე იქნება დამოკიდებული, ჩვენს ერთობაზე, ჩვენი ხალხის გონიერებაზე, იმ დიდი მიზნების მისაღწევად, რაც ყველა ქართველის და საქართველოში ცხოვრები ყველა ხალხის გულში არის ალბათ. როგორ აპირებთ თანამშრომლობას ვალმაგის თამამ? შეულებრი ვართ, როგორც ქართველი ქართველთან, როგორც ადრეც ყოლა ჩვენი თანამშრომლობა. ჩვენ ყოველთვის მე მინდა მთელი იმით გითხრათ სერიოზულობით და გულწრფელად, რომ პირადად მე და არც ჩემ ხალხს თავი არ ვიგვაჩნდა ეროვნული მოძრაობის გარეთ, პირიქით ყოველთვის გვიქვიდეთ, სადაც ეროვნული საკითხები წყდებოდა, თუმცა იყო გასაჭირი, იყო პერიოდები ძალიან მძიმე, როცა ამის სხვამაღლა და ძალიან აქტიურად გამოხატვა შეიძლება რთული იყო, მაგრამ ამას მაინც ვაკეთებდა, მით უმეტეს ამ ბოლო პერიოდში და დღეს. მე მგონი თანამშრომლობა მიზანი ისეთია, რომ ყველამ დაითანამშრომლოს, არამარტო პარლამენტშიც მოხდენი პარტიებმა, იმ ხალხმა, რომელიც ბევრი დარჩა პარლამენტის გარეთაც, ჩვენი ინტელიგენცია, ჩვენი ხალხი, ჩვენი წარმომადგენლები. ძალა ერთობაში ეს ძალიან დიდებული ქართული ანდაზაა და ამას უნდა მიზდიოთ. ხვალინდელს როგორ უყურებთ საქართველოს? ხვალინდელ დღეში ხვალი არ იგულისხმება, ბუნებრივია. რა თქმა უნდა. გასაკვირველია, ძალიან რთული გზა გვაქვს გასავლელი, მაგრამ იმედით უყურებ და ფიქრობ, რომ ღმერთი იქნება ჩვენი მოწყალე და ჩვენი გონიერება და ჩვენი ერთად ყოფნა ალბათ პირველ რიგში. დამოკიდებულების გაგრძელებას ოზენაი საბჭოს მოახსენებთ, ეტაპი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ფაქტიურად ახლა ცხადდება ეროვნული სუვერენიტეტი, რაც თავისთავად გულისხმობს სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტის მოპოვებას. სუვერენიტეტში მე მგონი მხოლოდ და მხოლოდ დამოუკიდებლობას, სხვა ახსნა ამას არ აქვს. ჩვენი დამოუკიდებლობა იქნება მხოლოდ და მხოლოდ კონსტრუქციული და საქმეანი. რესპუბლიკა, რომელიც დღეს დამოუკიდებლობისათვის იბრძვის, ამიტომ აქცენტირება რომელიმე რეგიონისადმი ამ შემთხვევაში შემისადეს დაუმართლებელია. მადლობა. შეიძლება. მე მგონი მისაღებია, მეგობრებო. უბრალოდ გვაბრალებენ ჩვენ, რომ ვითომ იმართულია სხვა ხალხების წინააღმდეგ და იმითომ პირველ შენიშნას რაც შეეხება ეს ფრაზა გეოპოლიტიკური თვალსაზრისით საქართველო უკანასკნელ დრომდე დასავლეთისათვის უაღრესია. ძალზე დამაიმედებელია ამ არჩევნების შედეგები. ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ გამოიმარჯვა ჩემმა ბლოკმა და ჩვენმა ბლოკმა და შესაძლოა გამოიმარჯვა პირადად მე ან სხვა. მე მახარებს ჩვენი ერის გამოღვიძება, მაღალი პოლიტიკური შეგნება და ერისა და ეროვნული მოძრაობის ერთიანობა, რაც გამოვლინდა ამ არჩევნებში. არც ეს არის დასამალი, რომ არც თუ ისე დიდი ხნის წინათ, რა სულ რამდენიმე წლის წინათ ეროვნული მოძრაობა არ იყო პოპულარული საქართველოში იმდენად, როგორც არის დღეს. იგი არ იყო ფართოდ გავრცელებული, ხალხთა მასები არ იყვნენ ჩაბმული ეროვნულ მოძრაობაში, უფრო ინტელიგენცია, ახალგაზრდობა იყო ჩაბმული მასში, მაგრამ ახლა, განსაკუთრებით 9 აპრილის შემდეგ, ამ დიდმა ტრაგედიამ ერთგვარი შოკის მაგვარი ზემოქმედება იქონია ჩვენს ხალხზე და ერი დარწმუნდა, რომ მას თავისუფლებისთვის ბრძოლის გარდა სხვა გზა არ გააჩნია. აი ეს ყოველივე დადასტურდა ნახტა თამარჩევნებში და მე მჯერა, რომ მართალია არის გარკვეული განხეთქილებები, დაპირისპირებები, მაგრამ ავმაღლდებით ყოველივე ამაზე და ძლიანი საქართველოს ერთიანი ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა მიაღწევს თავის მიზანს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. Thank you.
გაწევა. სამოცდაათი წელი ოცნებობდა ამ ბედნიერ წამზე ჭეშმარიტი პატრიოტების რამდენიმე თაობა. ოცნებობდნენ და სწამდათ მიუხედავად დახვრეტებისა და წამებისა, მიუხედავად დევნისა და გადასახლებისა. შეიძლება ამ რწმენამ მოაპოვებინა ეროვნულ განმანთავისუფლებელ მოძრაობას ის, რაც ეხლა ამ წუთს ხდება თბილისში მთავრობის სახლის წინ.